გამოთავაზოთ sinus 2 alfa თუ alfa 90 და 270 გრადუსებს შორის არის, ხოლო sinus alfa 1/3-ის ტოლია. ჩავწეროთ ფორმულით. Ფორმულა ვიცი sinus 2 alfa არის 2 sinus alfa cosinus alfa. Sinus alfa cosinus alfa. Deci ახლა sinus alfa ვიცით, cosinus alfa არ ვიცით. Cosinus alfa გამოიჩლება cosinus alfa 1/3-ის ტოლია, ხო? Cosinus alfa გამოიჩლება ფორმულით plus minus 1 minus sinus kvadrat alfa. Ძირითადად ტრიგონომეტრიული იგივებიდან, ხო? Იმიტომ რომ მათი კვადრატების ჯამი 1-ის ტოლია. Plus minusი. Ეს დამოკიდებულია ეს ნიშანი იმაზე, რომელ მეოთხედში არის ჩვენი კუთხე. Ანუ ალფა 90-სა და 270 შორის არის, აქ არის 90, აქ არის 270. Ანუ აი აქ მდებარეობს მეორე და მესამე მეოთხედებში, აქ კი კოსინუსი არის უარყოფითი, მთლიანად. Ამიტომ გვჭირდება მხოლოდ მინუსი ჩვენ აქა, პლუსი არ გვინდა, ტოლია. Minus 1 minus sinus kvadrat alfa, ანუ 1/3 კვადრატში. 1/9. ეს არის კვადრატული ფესვი minus ფესვი 8/3-დან. Და ეს არის აქეთ დავწეროთ minus 2 ფესვი 2-დან შეფარდებული 3-დან. Ეს ფესვი 9-დანაც არის ეს. Კარგი, ახლა ჩავსვათ უკვე გამოსახულებაში, ანუ sinus 2 alfa 2 alfa თურმე უდრის მინუსი გავაწი, მინუს 2 გამრავლებული, sinus alfa 1/3-ია, cosinus alfa მივიღეთ 2 ფესვი 2-დან შეფარდებული 3-დან და საბოლოოდ მივიღებთ, რომ ეს არის minus 4 ფესვი 2-დან შეფარდებული 9-დან. Შემდეგი მოცანა, გარკვეული A, B და C ნამდვილი რიცხვებისთვის ax² + bx ნაკლები ანტოლი c-ზე, უტოლობის ამონახსთა სიმრავლეა 2/7 სეგმენტი x-ის რა მნიშვნელობებისთვის ღებულობს fx უდრის ax² + bx - 3 ფუნქცია უმცირეს მნიშვნელობას. ან ორივე ფუნქციას აქვს a და b პირველი და მეორე კოეფიციენტები საერთო, ამიტომ უნდა ვიპოვოთ ჩვენის კოეფიციენტები. პირველ რიგში აი ამ ფუნქციის უმცირესი მნიშვნელობა თუ a არის დადებითი, არის ესე იგი უმცირესი მნიშვნელობა პარაბოლის, აი აქეთ. წინამ შემთხვევაში თუ a უარყოფითია, მას არ ექნება უმცირესი მნიშვნელობა, ხო? ესე იგი ცხადია, რომ ალბათ a გვაქვს დადებითი და ვნახოთ ეს შევამოწმოთ. პირველი ფუნქციიდან გამოწეროთ პირველი ax² + bx და c გამოვიტანოთ მარცხნივ - c ნაკლები ანტოლი 0-ზე. გამოსავლეს. ნაკლები ანტოლი 0-ზე. აქ ნახეთ, აქაც როგორი გასა გვაქვს ჩვენ სურათი. პარაბოლა, რომელსაც ნაკლები ანტოლზე ამონახსთა სიმრავლე ქონია რაღაც 2/7 სეგმენტი, ანუ 2 და 7 არის x1 და x2. ისევ არ რომ უარყოფითი იყოს, ჩვენ გვექნებოდა ასეთი სურათი და 0-ზე ნაკლები, ანუ x-ის ქვემოთ რაც არის, გვექნებოდა სეგმენტი გარეთ, გარეშუალედები გვექნებოდა აი აქეთ შუალედი და აქეთ შუალედი. რადგან ეს აქვს მოცემული ასეთი პირობით, ამიტომ a როგორც ჩანს დადებითია და x1 და x2 2/7-ის ტოლია. მაშინ ვიეტას თეორემით x1 დამატებული x2 ეს უნდა იყოს - b შეფარდებული a-სთან, - b შეფარდებული a-სთან და x1 და x2 ახან 2/7-ია, ეს უდრის 9-ს. საიდანაც b არის -900 ტოლი. ახლა გადავიდეთ უკვე ამ ფუნქციაზე, აი აქ b გავიგეთ 900 ტოლია დამოკიდებულება a და b-ს შორის. ახლა აი ამისი მინიმუმი, არო x0 წვერო უნდა ვიპოვოთ, იქნება -b შეფარდებული 2a-სთან. ფორმულით, ხო? -b შეფარდებული 2a-სთან. მაგრამ b ჩვენ ნახეთ, რომ -900 ტოლი ყოფილა. მინუსი ზემოთაც -9a შეფარდებული 2a-სთან, სადაც a და a შეიკვეცება, უარყოფითები გაბათილდება და გახდება 9/2, ანუ იგივე 4.5 იქნება ჩვენი პასუხი.
შემდეგ, აი აქ მართკუთხა პარალელეპიპედის ფორმის ჩიქაში 100-ია სითხე. შე გადახრილია ისე, რომ სითხე მთლიანად ფარავს ჩიქის ფსკერს. სითხის ზედაპირი ჩიქის ფსკერთან ადგეს 30 გრადუსიან ორწახნაგა კუთხეს და სითხეს აქვს სამკუთხა პრიზმის ფორმა. აი ეს არის სამკუთხა პრიზმა. იპოვეთ სითხის მოცულობა ჩიქაში, თუ ჩიქის ფსკერი წარმოადგენს კვადრატს, რომლის გვერდის სიგრძეა 3 სანტიმეტრი. კვადრატს წარმოადგენს, ესენი არის 3 სანტიმეტრი, აი აქაც და აი აქაც 3 სანტიმეტრია. ეს პრიზმა, ჩვენ ესე რომ წამოვაყენოთ პრიზმა, სამკუთხა პრიზმა, ეს ფუზეთ ექნება და ეს იქნება სიმაღლე. მოცულობა პრიზმის იქნება V. პრიზმის, რომელიც ამივიღეთ ამ გაფერადებული ნაწილისგან, ანუ წყლის მასისგან, იქნება S ფუძე გამრავლებული სიმაღლე H-ზე. ფუძე აი ამის ფართობს გამრავლებთ აი ამ სიმაღლეზე. სიმაღლე იქნება ამ შემთხვევაში ესე რომ წამოვაყენოთ ეს პრიზმა. იპოვოთ ახლა S ფუძე. აქ გვაქვს 30 გრადუსიანი კუთხე, ვიცით ხომ? 30 გრადუსიანი კუთხის პირდაპირ მდებარე გვერდი არ ვიცით, ვიცით ერთი კათეტი. მე თქვენში გახსენებთ სამკუთხედს, ცნობილ მართკუთხა სამკუთხედს, რომელსაც აქვს ესეთი 30 გრადუსიანი კუთხე. ამის პირდაპირ მდებარე არის, აი ეს ჰიპოტენუზა მივჩნიოთ x-ად. ეს იქნება x ნახევარი, იმიტომ 30-იანის პირდაპირ მდებარე კათეტი ჰიპოტენუზის ნახევარია. მაშინ პითაგორას თეორემით მეორე კათეტი არის ფესვის 3 შეფარდებული 2 x-თან. ეს პროპორციებია. 30-იანის პირდაპირ მდებარე არის აი ესა. ეს უნდა იყოს ამის ნახევარი. და მოდი მივიჩნიოთ ამას დავარქვათ ჩვენთვის x-ი. ეს არის x ნახევარი, ეს არის x-ი, ანუ 3 უნდა იყოს ფესვის 3 შეფარდებული 2 x-ი უნდა იყოს 3. ეს გვერდი უნდა იყოს 3. აი ჩვენთვის ეს გვერდი არის 3-ის ტოლი. აქედან x-ი უდრის 3 გავყოთ აი ამაზე, ანუ 3 გამრავლოთ ამის შებრუნებაზე. 6 შეფარდებული ფესვის 3-თან. თუ ეს ფესვი ეს არის ეს გვერდი x-ი გავიგეთ, მაშინ ჩვენ გვაინტერესებს ახლა ეს x ნახევარი იყო, ხომ? ეს ანუ x ნახევარი იქნება 6 შეფარდებული ფესვი 3-თან გაყოფილი 2-ზე, ანუ შეგამრავლებული 2-ზე აქ იქნება. გვექნება შეიკვეცება 3 შეფარდებული ფესვი 3-თან. კიდევ შეიკვეცება, გვექნება უბრალოდ ფესვი 3. ახლა ჩვენ გავიგეთ აი ფუძის ესე იგი კათეტების სიგრძეები 1 3 იყო, მეორე მივიღეთ ფესვი 3. ამიტომ ჩავწერთ ახლა ფუძის ფორმულას. მართკუთხა სამკუთხედია 1 2 გამრავლებული კათეტების ნახევარია, ხო? სამკუთხედი. ერთი კათეტი იყოს 3-ზე, მეორე კათეტია ფესვის 3, ხოლო სიმაღლე იყო ისევ კვადრატის გვერდის 3. მივიღეთ 9 ფესვის 3-დან შეფარდებული 2-თან. აი ეს არის ჩვენი პასუხი. კიდევ შემდეგი ამოცანა, ამოხსნათ ესეთი განტოლება მოდულით, კლასიკური ხერხით ამოხსნით, ანუ შიდა გამოსახულება უდრის 3/5-ს, რომ 3/5 მივიღოთ, ან უდრის -3/5-ს, რომ მაინც -3/5 მივიღოთ მოდულიდან, ხო? ამიტომ ჩავწერ სისტემის სახით, რომ 2x + 9 უდრის ან 3/5-ს, ან 2x + 9 უდრის -3/5-ს. დიახ. Ну, ან ეს არის ანის ორივე სწორი პასუხი იქნება. გამოთვალოთ შემდეგ, ესე იგი 2x უდრის 3/5-ს გამოვაკლოთ 9. 3/5-ს გამოვაკლოთ 9. 9 იქნება 45/5, ან 45/5. შემდეგ შემთხვევაში 2x უდრის -3/5-ს გამოვაკლოთ 45/5. გავაგრძელოთ. საიდანაც 2x არის -42/5-ის 42/5 და 2x არის -48/5. განტოლების ორივე მხარე გავყოთ 2-ზე, გვექნება x უდრის
გავყოთ ეს ორზე, გვექნება 2 აქა, გვაქვს 42, შეიკვეცება, გვექნება 21 მეხუთედი მინუსით და x-ი უდრის 24 მეხუთედი მინუსით. Ara mi-am așa înăcut șindec și nu știu cum să le ias șindec când au acțit ați la tepăt. Uzda e tiar și ai deva hutii otrger, minus otrim teli ori. Dacă e cneva, uzda otrge hutii ce ai deva ise otrger, minus otrim teli rva. Șindec am țin așa. Investorma, s-a masiat aslarat ce e din sau două bloc orice mistă, s-a mșenibulă. Să zicem să acționez. Am asta. Mă sătă doar pentru conținut să acționez și să am germetica de aici da. Vite să am și numai să zicem să acționez. Și am aflat că investorul meu primul zel este să sătă doar pentru conținut să acționez. Pentru lui urmă am aflat că adgina mașii că dacă le tânxis 80% să automobilul, xolos să am și nevoios 4% tânxis națiunea. Este că n-aș putea am aflat că să automobilul și să am x să umatet. Amis 10%, anu გავამრავლებთ 1 მიასეზე იქნება 3x-ი გამრავლებული 0.1-ზე. Ეს იქნება 3x დამატებული 0.3x-ი იქნება 3.3x-ი. Შემდეგ სამშენებლოში x დავუმატეთ ახლა 8%, არა? 3 გავამრავლოთ, x-ი გავამრავლოთ 0.08-ზე. Ახოთ ერთოთი და ნახოთ 8%, 0.08-ზე მივიღებთ. 1 მთელს დამატებული 0.08 იქნება 1.8 მიასედი x-ი. ახლა ნახოთ ასე. საერთოდ იყო სრულად იყო 4x-ი, 4x-ი და მოგება ნახა შევკრიბოთ რამდენი 4.38x-ი გახდა. ეს იყო 300.000 ლარი. 300.000 ლარი და ეს ნახეთ მოგება გვაინტერესებს ჩვენ 0.38 ხო მოგება 20 ეს გავიგოთ რამდენი მოიგო ეს იყოს მოდი უცნობი რაღაცა y იყოს თქვათ y რას უდრის 0.38x-ი გავამრავლოთ 300.000-ზე გავყოთ 4x-ზე x-ები შეიკვეცება რას მივიღებთ? ჯერ ეს გავყოთ 4-ზე, გვექნება უფრო მარტივი იქნება 0.0 შემდეგ მოთავსება 9 ჯერ და 5 95 გავამრავლოთ 300.000-ზე. უდრის 5 ჯერ 3 5 ჯერ 1 იმახსოვრებთ 27 და 1 28 3 0 და დაგვრჩება 2 0. Ori 28.500 იყო მოგება.